ფირზე ვარ. კიდევ ერთი მკვდარი ვიპოვე, გოგოა. მე ჯეინ ბანერი ვარ, FBI-დან. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. მარტო ხართ? დიახ. ეს კორი ლამბერტია. მიცვალებული მანიპოვა. მოკლულია. ამ გოგოს ვიცნობდე. მებრძოლი იყო. შენი დახმარება მართლა არ გვაწყენდა. ნაკვალევის კითხვა შემიძლია. გამიმეორე რა შეგიძლია? დაცებლებზე ნადირობა. ნახოთ, ჯერ ჩემი დაჭერა სცადე. ახალგაზრდა გოგო საკრაუნდოდა. აშკარად ვიღაცას გაურბოდა. მოტივებს ეძებ. გველს კი კარგავ. დამხმარე ძალას დაველოდოთ? მაშინ მთელი ცხოვრება უნდა ველოდოთ. ხილან! რასაც არ უნდა ეძებდე, აქ მაინც ვერ იპოვე. თქვენი შვილი სახლიდან რატომ გაიქცა? არ ვიცი, არაფერი უთქვამს. ფრთხილად ურადღება არ მოატანა. ამ ადგილმა ყველაფერი დამართვა. შენ უბრალოდ გამიმართვა. აქ უბრალოდ არავის უმართლებს. არ მესროლა. ეი! ჯეინ! ო, დღეს სიხბალიც დავკარგე.